გამარჯობა ბავშვებო, ესე იგი გილოცავთ ახალი სასწავლო სემესტრის დაწყებას. წარმატებებს გისურვებთ. ხო, რადგან ეხლა ყველამ კარგად გავისმენეთ და არ დადეგები იყო, რომ მოგეცით არ დადეგებისთვის სასწავლი დასაწერი, ამას ყველაფერს ეხლავე ჩამაბარებთ. ესე იგი ვეფხისტყაოსანი თავიდან ბოლომდე, რვა რვეული რომ უნდა დაგეწერათ ქართულ ენა და ლიტერატურაში, მაგასაც ჩამაბარებთ. თორე სისხლს დავლევთ თქვენს მთელი წლის განმავლობაში და ნიშანს არ გაღირსებთ. რატო ვინ გამოდის? მოდი გამოდი ჯუმბერიკო შენ. მას სკოლა არ ჰქონდა და რა უნდა გვესწავლა? სულ ფეხებზე მგიდია, სკოლა ქონდა თუ არ ქონდა, მოგეცი სასწავლი გესწავლა. მე ვიცი ჩემი უფლებები, როცა დასვენება არ უნდა ვისწავლოთ. ხო მეთანხმებით კლასელებო? წაეგდე ორიანი.